შედეგების გაუმჯობესებისთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია სასკოლო ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ზოგადად ცნობილია, რომ სწავლის შედეგი 25%-ით შესაძლებელია გაუმჯობესდეს, როდესაც გარემო არის ნორმალური, ადაპტირებული და შესაძლებელი სასწავლო პროცესისათვის. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აქ აშენდა ახალი სკოლა 25 წლის განმავლობაში. Am სოფელში და კიდევ რამდენიმე სოფელს ემსახურებოდა სასწავლო პროცესისთვის სრულად შეუფერებელი ამორტიზებული ინფრასტრუქტურა, რომელშიდაც უბრალოდ შეუძლებელი იყო რაიმე განვითარებაზე საუბარი. Დღეს ყველანი არიან გახარებულები, ბედნიერები, აქვთ ახალი სკოლა, ახალი სემესტრიდან უკვე განაგრძობენ მუშაობას და სწავლას ამ სკოლაში და შესაბამისად ჩაერთვნენ ახალი სკოლით ასევე იმ პროგრამებში, რომელშიდაც ადრე ვერ ერთვებოდნენ, იმიტომ რომ არ ჰქონდათ შესაბამისი პირობები. Ნამდვილად სიტუაცია გაჯანსაღებულია, გამოცოცხლებულები არიან, ჩართულები არიან, კარგად აგრძელებენ თავიან სამუშაოს. Დღეს ზესტაფონის რაიონის სოფელ მეორე სვირის მოსახლეობა მიიღო ბრწყინვალე საჩუქარი, სადაც სადგურის სვირის საჯარო სკოლა ქვია. Ამ სკოლა, ეს სკოლა შეაერთიანებს 4-5 დიდ სოფელს, საიდანაც ოჯახებს ბავშვები აქ მოყავდათ. Მიუხედავად იმისა, რომ ეს მართლაც ნამდვილად დიდი საჩუქარი, ემეთქვა, რომ ეს არის მოვალეობა, რომელმაც ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა მანამდე უზრუნველყოფა და ჩემთვის პატივიად განვაცხადო, რომ ეს იყო წინასარჩენო დაპირება პრემიერ-მინისტრის და დღეს ეს საბოლოოდ დასრულებული არის. 25 წელიწადი აქ არისო სწავლისათვის შესაფერისი პირობების სკოლა და დღესათვის აქ არის დაახლოებით 60-მდე ბავშვი, სკოლა გათვლილი არის 120 ბავშვზე და უკვე დღეს რაც მოვისმინეთ, ბევრი ოჯახი უკვე გეგმავს, რომ დაბრუნდეს რაიონული ცენტრიდან და ცხოვრების სათანადო პირობების არსებობის შემთხვევაში გააგრძელოს უკვე თავის ოჯახში ცხოვრება. ამავე დროს ეს სკოლა, როგორც ვიცი, დაждდა დაახლოებით მილიონ ლარამდე და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან მადლობა უთხრა განათლების სამინისტრომ, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას იჩენს ზოგადად სკოლა დაწესებულებების რემონტი რეაბილიტაციის და მშენებლობისათვის და ამავე დროს ის რაც კიდე დაგეგმილი არის 2015 წელს იმერეთის რეგიონში ორი ახალი სკოლის მშენებლობა და იმ სკოლების რეაბილიტაცია, რომელიც კიდევ ისევ გეგმაში არის. ამავე დროს მიულოცვა ყველა შობა ახალი წელი და ის მუხტი, დადებითი მუხტი, რაც დღეს ამ სკოლაში შეიქმნა, უსურვებდი ამ სკოლის მასწავლებლებს, პედაგოგებს, ბავშვებს მთელი წლის განმავლობაში გაყოლოდათ 2015 წელს. 25 წელი ელოდა ხალხი ამ სკოლას, სადღაც ისეთ მიტოვებულ შენობაში, ასე ვთქვათ, სწავლობდნენ ბავშვები და დღეს ეს საუკეთესო პირობებში თანამედროვე სკოლა 120 ბავშვია გათვლილი და დიდი შენაძენია, მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ
proiectii, am pșeneblobași, dagegmoași, ulota cu ăla svirels, cu ăla zestaponels, cu ăla bașda, cu ăla amzdel, samahal, șenadzins. Kevandele Helisupleba are și orientare boli, ganatle baze, canuitare baze, da mă moalze, risi, da storica riski de otremandele idhe. Aud da samit lizgamolobași, verset ma Helisupleba, verșez loda, vermoa herha, isračun șevzulit, orice lizgamolobași, da, uad ginet. Sadgursuri Sașolo Scola, Tai Sarichi de Vertel, Nateli Magaleti, Mimisaro, Cunzrunot, Momolta, Obaze, Cunzrunot, Canatli Baze, Daganuitari Baze. Metalie, Metnie, Ivaro, Mahali Scola, Mișenda, Cec, Deshapașim Goniet, Havi, Da, Madlibasopti, Olaj, Mavdal Mias, Mises, Cunzrunot, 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 Mises, Cun